მოგესალმებით, გეზგომს განსაკუთრებული დღე. დღეს არა, ხვალ. ხვალ არის ემილიას დაბადების დღე და მე და ტანიამ უკვე დღეს დავიწყეთ მზადება, რომ ხვალ ემილიას ძალიან გავახაროთ. ესე იგი, უნდა ვიყიდოთ საჩუქარი, საჩუქრები, სურპრიზი უნდა გავუკეთოთ. წავიდეთ აგარაკზე და ყველამ ერთად ავღნიშნეთ. ტაქსით სასვლა მოგვიწევს. საჩუქარი შევარჯეთ, არა ერთი, ერთ-ერთი ეკლა შევკრიბავთ. დავედი. მოვედით ეკლა ციფრებიც რომ შევარჩიოთ, აბა, ფერები შეერჩიე? უკვე ორი ციფრი. გავცდით ერთ ციფრს. კარგი ფერია. იყო დრო რომ მართალი ხარ, ერთი წლის იყო, მაგრამ ეკლა ხდება 10 წლის. ამით სამხარ? გიხდება ფოთეშურის? აბა. ვინ არის ეს გმირი? მოგწეთ კომენტარებში, ვიტყვი რომ არ მაქვს ეს. აა, მოგიხდება. როგინ ბუდო. არ ვიცი. მადან, მე ვიბრძოლებ შენთვის სიცხლის ბოლო წვეთამდე. გამოყვები ცოლად. 20 აკლი იყოს. 20? 100. ასი კლები იყოს. კი. ა? შეგურ. ბინჯი. მეური ბინჯი მაქს. ქუდები, ჭიქები რა მეგეთი რაღაცები არ გვინა? ა, მაგარია. ქუდები? მეგონი კარგია ეს ჯობი, უფრო რაღაც ქიარული არა? და ბარემ ციფრებიც აიგე. უკვე ყველაფერი ორი გვინა. ოო, რაღაცა გიხდება. შენთვის არის. რა მაგრამ მოდი. ვერ ხედავს. აი დადგა ის დღეც, დღეს არის ემილიას დაბადების დღე, ახლა მივდივარ აგარაკზე. მიგვაქვს საჩუქრები, რაღაც ესეთი პატარა ფეირვერკები. ციფრებიც აი ესე ხვედი გაუკეთეთ და მოდის ბებიას ტორტით. ემილი, გილოცავ, მოდი გაკეთე. მოდი. დანი, როგორ ხარ, დანი? გილოცავ, გილოცავ. გილოცავ. როგორ ხარ, ემი? მაგრამ. პამპარაპამ. პამპარაპამ. აი, დიუბორლის. რამხელ 10-იანია? პეპა ვიყიდე, იმიტომ რომ ყველას პეპა მოწონს. ტანიასა და თან ემილია გაზრდილია პეპაზე, ასე ვთქვით. ბამბერბამ. მორჩ. ვაუ, მაგარია თან. შეიქნა ხო განწყობა დაბადების დღეს? კიდე ვიცი რა მაინტერესებს, რა სიხსენე ამ დღეს. რთული დღე იყო ხო ძაან? ტანიელაზე არ იყო ხო იგი რთული? ტანი, რას აკეთებ? ოჩახ. ემილი, რა მაგარი ფორმაში ხარ? მადლობა. ეს გუგის რა მაგარი გაქვს. აბა, გაქვს განწყობა? კარგი. ო? დანიელესაც აქვს განწყობა. დავიწყოთ? Everybody! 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 Everybody!
ჩუქრების დროც მოვიდა, აბა, გოჩა. მოდის საჩუქრები, მოდის, მოდის. გილოსავ! გილოსავ! დანი, მიეხმარე, ვიგაცნე. არისის რაც გინდა და მე ორის საჩუქარი აბა აბა მეტავრა არის და მეტავრა ბამ ბამ აბა თან ვიცოდით რომ ემილიას ეს ძალიან უნდა ხომ მართალი ვარ ემილი მესამე საჩუქარი ემილი წეს თუნა გაუხარდეს ხო და აბა ნახირა მაგარია ეს ხელზე ო ხელზე მოგწონს ი ძალიან მოდი გავიკეთ კი. რამიდე. ამოვედით ზემოთ 10 ციფრიც. აქ გვაქვს ემილიასთან ჩავოდნენ ბებია და ბაბუა. ძალიან გაახარეს, ხო ემილი? სანამ გავშვი მითხარი, მოგეწონა შენი დაბადების. კი, ძალიან. შენ? კი. აი, ჩაიფიქრე და ერთად გავშვი. 1 2 3 ჩემთან მომფრინდება. აგარ მომფრინდება. არავის ეს მე 10 წელს ვგაქვდები შენს. შენს გიქნება 10-იანი, კარგი? ორა!